მოგესალმებით, მიანა ნოლებანიძე ვარ და ეს ვიდეო ბლოგი მედიატორია პროექტ ქართულ კვირასთან ერთად წარმოგიდგენ სამშენებლო კომპანია მედი დეველოპმენტი. სახელმწიფო საგრანტო პროექტის ფარგლებში დიასპორული ინიციატივების ხელშეწყობა წელს 19 ქვეყნიდან 55 გამარჯვებული დიასპორელი გამოვლინდა. ამჯერად პრიორიტეტი მიენიჭა იმ პროექტებს, რომელთა მიზანს პანდემიის შედეგად შექმნილი კრიზისული ვითარების ფონზე უცხოეთში მყოფი საქართველოს მოქალაქეების დახმარება წარმოადგენდა და მოქმედი დიასპორული ორგანიზაციების ფუნქციონირების ხელშეწყობა. ვიდეო ბლოგის სტუმრები არიან გამარჯვებული ორგანიზაციების წარმომადგენლები: ქალბატონი ნუნუ გელაძე, ქართულ იტალიური საზოგადოების სამშობლო გულის ჩატარებელი დამფუძნებელი, შორენა გეგეშიძე ოდესაში, ქართული კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრ ივერიას დამფუძნებელი და ასევე ქეთევან ბაღათურია სტოკჰოლმში არსებული ქართულ და შვედ ქალთა ორგანიზაცია დეიზის ხელმძღვანელი. პირველი სტუმარი ქალბატონი ნუნუ გელაძეა მილანიდან. მოგესალმებით, ქალბატონო, და პირველ რიგში გილოცავთ გამარჯვებულებს შორის მოხდა თქვენი ორგანიზაციაც. რომ გითხრათ, რა პროექტს განახორციელებთ აი ამ გამარჯვების შედეგად? როგორია თქვენი გეგმები? უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. სასიხარულოა ნამდვილად, რომ გავიმარჯვეთ ამ ძალიან საჭირო და აუცილებელ პროექტში, საგრანტო პროგრამის ფარგლებში. ეს გახლავთ მოგეხსენებათ საგარეო საქმეთა სამინისტროს და დიასპორის დეპარტამენტის ინიციატივა, რომელიც პირველად, ეს საგრანტო პროექტი პირველად არ ხორციელდება, ეს უკვე მეორე წელია, რაც განხორციელდა. და როგორც ძანეთ უკვე, მე წარმოვადგენ იტალიაში პირველ ქართულ სათვის ტომოს, რომელიც 2005 წელს დაარსდა. ცნობილი საზოგადო მოღვაწის და მეცნიერის, ევროპაში ცნობილი მეცნიერის, ნინო ყაუხჩიშვილის თაოსნობით და აი მას შემდეგ ჩვენ ვახორციელებთ საინტერესო პროექტებს, განსაკუთრებით ქართული კულტურის პოპულარიზაციას იტალიაში. არამხოლოდ მილანში, რა კი მილანის კულტურული საზოგადოება, მთელ იტალიაში. კონკრეტულად რაც შეეხება ამ პროექტს, თუ ნებას მომცემთ, ვიტყვი მანამდე იმას, რომ ეს დახმარება, თუ შეიძლება ასე ეწოდოს, ეს გულისხმიერება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ემიგრაციისადმი პირველი შემთხვევა არ არის. მთელი ამ პანდემიის პერიოდში მთლიანად ხელისუფლება, მთავრობა, სამინისტრო, დიასპორის დეპარტამენტის საკონსულო სელშოს თითოეული თანამშრომელი ყოველ წუთიერად მზაობას გამოხატავდა და ეხმარებოდა ჩვენს ემიგრანტებს. და აი ახლაც ამ გრანტის ფარგლებში ძირითადი მიმართულება, მოგეხსენებათ ამ გრანტისა, არის ის, რომ დავძლიოთ როგორღაც პოსტკოვიდური კრიზისი. და ჩვენმა საზოგადოების წევრებმა ერთხმად გადავწყვიტეთ, რომ მთელი ეს საჩუქარი, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, მე ასე ვარქმევ, სამშობლოს საჩუქარი, სრულად გავუნაწილოთ ჩვენს ემიგრაციაში მყოფ შეჭირვებულ ადამიანებს, განსაკუთრებით ფეხმძიმეებს და ბავშვებს, იმიტომ რომ არიან ბავშვები, რომელთა მშობლებმა სამსახურები დაკარგეს, მათ 1000 საჭიროება აქვთ სკოლის წიგნებით დაწყებული და საკვებით დამთავრებული, და ამდენად ჩვენ არც ერთ კაპიკს, თუ შეიძლება ითქვას, თეთრს არ დავხარჯავთ კულტურული ღონისძიებებისთვის. კულტურულ ღონისძიებებს ჩვენ კლავ გავაგრძელებთ და ისევ ჩვენი თვით და ფინანსებით შევძლებთ ამას. მთავარია, რომ ახლა ვისაც უჭირს ყველაზე მეტად ემიგრაციაში, იმათ დაუდგეთ გვერდით. მთელი აი ამ პანდემიის განმავლობაში, როგორც ვიცით, თქვენი საზოგადოება ძალიან გვერდში ედგა და ვისაც სჭირდებოდა დახმარება, მუდმივად უწევდით მათ და გვერდში ედგით. ასე ნამდვილად ასეა. ჩვენ არამხოლოდ მილანში მოქმედებდა ჩვენი საზოგადოება, არამედ უკიდურესი ჩრდილოეთიდან უკიდურეს სამხრეთამდე. საკმარისი იყო, აი ერთი წინადადება დამეწერა სოციალურ ქსელში, რომ აქა და აქ, ამა და ამ ქალაქში ადამიანს უჭირს. წარმოიდგინეთ, რომ ერთ საათში გროვდებოდა უზარმაზარი თანხა.
სრულიად უცნობი ადამიანები, ჩვენ მათ არც ალბათ ვერც ვერასოდეს ვერ შევხვდებით ასეთ ადამიანებს დავეხმარეთ. ბატონო, მინდა კითხოთ, აი წერან კი ახსენეთ, ეს რამდენად სტიმულის მომცემი არის, თქვათ, აი დიასპორული ორგანიზაციებისთვის, ცენტრებისთვის, ემიგრანტებისთვის, აი მსგავსი კონკურსები და მსგავსი პროგრამები, რაც განახორციელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ. შეხათაშორის მე თავსნებას მივცემ თქვა ასეთი რამ, რომ აი ამჟამინდელი ჩვენი ელჩი კოტე სურგულაძე, როდესაც იყო მინისტრი, დიასპორის მინისტრი, აი იმ პერიოდიდან მე პირადად ჩვენი ემიგრაციის დიდი ნაწილი ყოველი შემთხვევაში ძალიან გრძნობს თანადგომას და თანაგრძნობას და ყურადღებას. ემიგრანტს ყოველთვის, ვინც არ უნდა იყოს, რა სამსახურსაც არ უნდა ეწეოდეს, ყოველთვის აქვს იმის შიში, რომ მე სამშობლოს აღარ ვახსოვარ. და როდესაც ასეთი დაწესებულებები, ასეთი მაღალი რანგის ჩინოსანი იქნება თუ დაბალი რანგის, არა აქვს მნიშვნელობა. საქართველოდან როდესაც ვინმე მოდის და მას ეკითხება, თვალებში უყურებს და ეკითხება, რა გჭირს, ის უკვე გრძნობს, რომ ის სამშობლოს ნაწილია. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ აი ამ ჩართვის, თქვის ისროთ ძალიან ბევრი წარმატება. ჩვენი მეორე სტუმარი უნდა ჩაგვერთოს უკვე და აქვე დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილები. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ვიდეობლოგის მეორე სტუმარი ქალბატონი შორინა გეგეშიძეა, ოდესაში ქართულ კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრ ივერიას ხელმძღვანელი. მოგესალმებით ქალბატონო შორინა, გილოცავთ პროექტში გამარჯვებას. ეს პირველი შემთხვევაა მსგავს კონკურსში მონაწილეობის, თუ სხვა დროსაც იყავით ჩართული? მოგესალმებით პირველ რიგში, ყველას მოესალმები. პირველად მივიღეთ მონაწილეობა ამ კონკურსში. ძალიან გამიხარდა პირველ რიგში, რომ დავინახე ჯერ საგარეო სამინისტროს საიტზე ეს ინფორმაცია. მერე კიდევ საკონსულოდან გადმომიგზავნეს, რომ არის ასეთი პროექტი. ბატონი კონსული ჩვენი თორნიკე ბერეკაშვილი გამესაუბრა და ინფორმირება მოგცა, რომ აი ესეთი პროგრამას განახორციელებს საგარეო სამინისტრო. და ცოტა დავფიქრდით, მაგრამ სიამოვნებით მივიღეთ მონაწილეობა და შეუდექით. რა აქტივობებს გეგმოთ აი ამ გამარჯვების შედეგად, რა პროექტია? ჩვენი პროექტი პირველ რიგში არის გათვლილი ჩვენი სკოლის ბავშვებისთვის. და ამ განვითარებული სოფლიოში განვითარებული სიტუაციის გამო პირველ რიგში ჩვენი აზრები და ჩვენი ყოველნაირად ჩვენი მუშაობა გათვლილი იყო ბავშვებზე. აქ ჩავწერეთ მათი მრავალფეროვანი და მრავალმხრივად საინტერესო რო ყოფილიყო პირველ რიგში მათთვის. კერძოდ, ეს არის როგორც კულტურულ საგანმანათლებლო პროგრამები, აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი ცენტრი ამ მიმართულებით მუშაობს, მეორე რიგში სპორტული აქტივობებიც. და არა მარტო სპორტული აქტივობები, და პლუს კიდევ რელიგიური განვითარებაც და მათი გათვითცნობიერება, იმიტომ რომ მინდა დიდი სიამოვნებით გითხრათ, რომ ჩვენ ცენტრთან არის, უფრო სწორად, ჩვენ ვარსებობთ ქართულ თამარ მეფის სახელობის ქართულ ეკლესიასთან, ასე რომ ვთქვათ, ამიტომ ჩვენ ეზოში არის ეს ეკლესია და ჩვენი მიმართულება იქნება, რა თქმა უნდა, ბავშვების აი ამ მიმართულებით აგრეთვე განვითარება და დიდი ისინი ველოდებით, მოკლედ ერთი სული გვაქვს, როდის შამოვა ქართველი მამაო და ბავშვებიც ჩართული იქნებიან აი ამ ასნაირად სულიერ ზრდაში. ქალბატონო შორინა, რამდენი ხანია, რაც არსებობს ეს თქვენი ცენტრი ივერია და რა მიმართულებებით მუშაობს ძირითადად? ესე იგი, ჩვენი ცენტრი დაასდა 2010 წელს, ნუ ოფიციალურად დავრეგისტრირდით და 25 დეკემბერს. და ეხლა ჩვენ 25 დეკემბერს უკვე აღნიშნავთ ჩვენს იუბილეს, 10 წელი გვისრულდება.
ხოდა აი ამ 10 წლის განმავლობაში ჩავიტარებია აი ყველანაირი მრავალფეროვანი ღონისძიებები, როგორც კულტურული საგანმანათლებლო, ისე სპორტული, ისე კულინარული ფესტივალები ჩავიტარებია. მიგვიღია ქალაქის მრავალ ღონისძიებაში აგრეთვე მონაწილეობა და ნუ ძალიან აქტიურები ვართ ოდესის ასე რომ ვთქვათ, საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ძალიან აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენ ძულებული ვიყავით ესეთნაირად ზოგადად აი ონლაინ გაკვეთილები გქონდა ბავშვებთან, დავალებას ასე რომ ვთქვათ, ლექსები იყოთ რაღაც ვავალებდით ონლაინ ჩვენი პედაგოგები, მაგრამ რა თქმა უნდა ის აქტივობები და ის ღონისძიებები სამწუხაროდ ჩაგვეშალა, რაც დაგეგმილი გქონდა და აი ეხლა ცოტა ამოძრავდა და ცოტა აი შაბათს 12 სექტემბერს სასწავლო წლის გახსნა იქნება ჩვენს ცენტრში. ველოდებით ისევ ბავშვებს, ისევ იმედია ჟიამურიც და ისევ ხმაურით აივსება ჩვენი შენობა. ამიტომ საზეიმო გახსნა გვექნება შაბათს. ველოდებით რა თქმა უნდა სტუმრებსაც, ბატონ კონსულს მეუღლესთან ერთად, მოწვეულია ტელევიზიაც აგრეთვე და გვექნება კიდე ძალიან ძალიან საინტერესო გამოფენის გახსნა იმავე დღეს. გარმატებებს აი ამ გეგმებში ყველა მიზნის და გეგმის ასრულებას. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩართვისთვის. დრო ამ ესამე გამარჯვებული გავაცნოთ ჩვენი ბლოგის მაყურებელს, თქვენ კი გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ყველას, ვინც ინიციატორი იყო ამ შესანიშნავი პროექტის და ამითინ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს უფრო მრავალფეროვანი და ჩვენი იდეები, რომლებიც ვერ განახორციელეთ, აი ეს პროექტი გვაძლევს შანსს, რომ ჩვენი იდეები განახორციელოთ ისევ ჩვენი ბავშვებისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის. ბატონი, ქეთევან ბაღათურია სტოკჰოლმში არსებული ქართველ და შვედ ქალთა ორგანიზაცია DAISY-ის ხელმძღვანელი მოგვიყვება პროექტის შესახებ, რომელიც აღნიშნულ პროგრამაში გაიმარჯვა. მოგესალმებით, ქალბატონო, ქეთევან გილოცავთ გამარჯვებას, რომ გვითხრათ პირველად მიიღეთ თუ არა მონაწილეობა მსგავს პროგრამაში და რას ნიშნავს თქვენთვის მასში ჩართვა. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ მადლობა ინტერვიუსთვის და მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი პატივი, რომ მიგვეღო ამ პროგრამაში მონაწილეობა. მოგეხსენებათ, ჩვენმა პროექტმა გაიარა წარმატებულად რამდენიმე ეტაპი და მივიღეთ, ანუ გავიმარჯვეთ და მივიღეთ ეს დაფინანსება. მინდა ვისარგებლო შემთხვევით ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ გადაწყვეტილებაში და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მადლობა გადაუხადო დიასპორის დეპარტამენტს. მინდა ასევე აღნიშნო, რომ აღნიშნო საქართველოს მთავრობის არ შემეშინდება, ვთქვა ეს გმირული გადაწყვეტილება, რომ ესე იგი დახმარება და ზრუნვა გაეწია თავისი თანამოქალაქეებისთვის, რომლებიც ასე მრავლად ვართ მიმოფანტული არამარტო ევროპის, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ეს ძალიან დიდ მზრუნველობას, თანადგომას გამოხატავს თითეული ჩვენთაგანისთვის და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არალეგალურად იმყოფებიან ამ ქვეყნებში და სწორედ მათზეა ეს ჩვენი პროგრამა, გათვლილი. ჩვენ ამ გამოყოფილი თანხით შევიძენთ ვაუჩერებს არამარტო პროდუქტების ვაუჩერებს, არამედ მედიკამენტებისთვის, სწრაფი მოხმარების ტესტებისთვის და ასევე სამგზავრო ბარათებს, რომლებიც საკმაოდ ძვირი ღირს აქ და შესაბამისად მოთხოვნილების და საჭიროების გადაეცემა იმ 25 ადამიანს, რომელსაც ვაპირებთ, რომ გაეწიოს დახმარება გამომდინარე თანხიდან. ქალბატონო ქეთევან, თუ შეიძლება, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, როდის შეიქმნა და რა პროექტებს ახორციელებს ის, ძირითადად რომ გავაჩინოთ უფრო ახლოს.
Rachel Hepachuan's organizations mean that Gitratro Cheni organizatia, Sheikh Nauriatas Samet, Els, Medachema Megobarma Hatuna Kakuriam, Ertobliva Chamova Kalibetes organizatia. The organizatis Mizani Aris Chamosuli Kartveli Kalebis Tanad Goma. Upro esetim nishnolovania miezodot story informatsia, mohtes matis story kutrit realizeba, gaets not is canonebi, da is esebirom lebits ak akaris damkuidrebuli, da aris zalian nishnolovani, rom tviteol mamukalakem gaitualistinos es canonebi, da itchovros da damkuidrete shesabamisat. Amkwe anashi. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს იმ საერთაშორისო ქალთა ორგანიზაციებთან, რომელიც შვედეთში არსებობს. Და ძალიან დიდ დახმარებას გვიწევენ ესენი, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია არის არაპოლიტიკური, არაკომერციული ორგანიზაცია და ფაქტიურად დაყრდნობილი ვართ დაფინანსებებზე. Ვაკეთებთ პროექტებს, ვაგზავნით და გამომდინარე პროექტის ხარისხიდან ფინანსებდით მაგათგან. Ასევე მინდა გითხრათ, რომ თანამშრომლობთ მალტის ქართული კულტურის ცენტრთან, განვახორციელებთ რამდენიმე პროექტი, რომლის ამ მალტის კულტურის ცენტრის დამფუძნებელი არის ყველასთვის საყვარელი და ალბათ ყველასთვის ძალიან ცნობილი ქალბატონი ირინა ცერცვაძე უკაცრავად და მაკალე ლაშხი, გიორგი კეკელიძე, რომელიც არის ბიბლიოთეკის, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი და მის დახმარებით გავხსენით ბიბლიოთეკა, რომელიც ემსახურება არა მარტო მოზარდებს, არამედ ბავშვებსაც. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ჭიდრო ვურთიერთობთ საქართველოს საელჩოსთან და თუ შესაძლებელია მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ ელჩს ბატონ მალხას კაკაბაძეს ამისთვის. Არ არსებობს ცუთი და მომენტი, რომ მან დახმარება არ გაუწიოს ნებისმიერ ქართველს. Აი ამიტომ ვართ ალბათ ძლიერები, რომ აი ესე ყველასთან ვცდილობთ თანამშრომლობას. ქალბატონ ქეთევან, ძალიან კარგ საქმეებს აკეთებთ და მინდა გისურვოთ, რომ აი ეს ყველა მიზანი, რაც გაქვთ და გეგმა შეასრულოთ ძალიან მალე, მათ შორის აი ამ გამარჯვების შედეგადაც. ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება, უნდა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებებს.